Ძესთან მოგესალმებით ბატონ გიგლაგ, მადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. დღემშვიდობისა ნათია, მოგესალმებით. Ბოლო თვეებია პატიმარ სააკაშვილის ჯანმრთელობის საკითხი მისი მომხრეების პოლიტიკურ დღისწესრიგს განსაზღვრავს. Სწორედ ამაზე ვსაუბრობდით ერთ-ერთ თემად ჩვენი გადაცემის პირველ სტუმართან. Ისინი წამებასა და არაადამიანურ მოპყრობაში ადანაშაულებენ ხელისუფლებას, რომლისთვისაც მიხეილ სააკაშვილის ქცევა არის ცალსახად სიმულაცია. Როგორ იგებს ამ თემას საზოგადოება თქვენი დაკვირვებით? Რა აღქმა ყალიბდება ამ თემის გარშემო? Arapeli ახალი ნათია ყალიბდება და ჩამოყალიბებულია უკვე დიდი ხანია აღქმა, ეს არის ჩვეულებრივი სიმულაცია, ეს არის უღირსი საქციელი, ოდესაც ყოფილი პრეზიდენტის, მას ნაკართველებ ნაპრეზიდენტალ კაცსაც კი უწოდებენ უკვე, იმიტომ რომ ოდესაც საჭიროა ის ქართულსაც ივიწყებს, ოდესაც საჭიროა და მას სჭირდება საქართველოს მოქალაქეობაზეც უარს ამბობს, რომ სხვა ქვეყნის ჩინოვნიკი გახდეს, ოდესაც საჭიროა მისი ხელშეწყობითაც და მისი პარტიის ხელშეწყობითაც დაკარგული მიწების ნაწილს ქვის ქვების გროვას უწოდებს, ამიტომ ეს ეპითეტი მას ალბათ საბოლოოდ შერჩება. Da, ის არის ჩვეულებრივი დამნაშავე, სისხლის სამართლის დამნაშავე, საქართველოს კონსტიტუციაში და სისხლის სამართალში არ არის მუხლი, რომელიც მას არ მიესადაგება. Ამიტომ ის რაც კეთდება, ეს არის ჩვეულებრივი სიმულაცია თავის დაძვრენის კუთხი ძალიან დაბალი დონის. Ამიტომ მისი ადგილი არის მხოლოდ და მხოლოდ ერთგან, მისი ბუდე, სადაც უნდა დაბუდდეს ის სულმცირე ხუთი წელი, ეს არის ქართული ციხე, ქართული ციხის საკანი. Da, tu mas rame atsuhebs, ik mas daehmarebien da unkurnaleben, tumsa mas araperi imazemeti aratsuhebs, rats mas atsuhebda skolis dros, prezidentobis dros, chinovnikobis dros, Ševarnadzis periodshi ministrobis dros da mokhalakita kavshiris partiis erteti liderobis dros, Ukrainashi gubernatorobis dros, sakhuravze sirbilis dros, gorshi gorialis dros, ekhla loginidan gadmomarin sada chamokhokis dros, es aris psikhiuri ashilloba, romelsats albat ekhimida წამლები, მაგრამ ეს არნიშნავს იმას, რომ ის დაუძრეს კანონს და სხვაგან წავიდეს, მით უმეტეს რომ დედამიწის ზურგზე არ არის პატიმარი, დამნაშავე, რომლის ხელებზეც სისხლია და ღალატია თავისი ქვეყნის, რომელიც ასეთ პირობებში არის, სხვათა შორის სამწუხაროდ ჯერ კიდევ არა ციხის საკანში, არამედ ორ თუ სამოთახიან ლუქში ემსახურებიან ოჯახის წევრები, მედდები, ექიმები, მიმსვლელ მომსვლელი და თამ ექიმებს უმძიმესი ფორმით აყენებს შეურაცხყოფას. Ეს ყველაფერი არის აღმაშფოთებელი, საზოგადოების უმეტ უდიდესი ნაწილი, სხვათა შორის არა მხოლოდ საქართველოში, არამედ უცხოეთშიც, ვინც ამას უყურებს, აღშფოთებულია ამით და მე მჯერა, რომ დღევანდელი ხელისუფლება, ახლა საინტერესო ის არის, რომ დღევანდელი ხელისუფლების მთელი რიგი ქმედებები აბსოლუტურად უნისონშია და ემთხვევა საზოგადოების დიდი ნაწილის განწყობას ამ საკითხთან დაკავშირების და მე მჯერა, რომ წერტილი დაესმევა იმ ინსინუაციებს ამ თვალთმაქსთან დაკავშირები, დააბრუნებენ მას საკანში და დაესმება წერტილი იმას, რომ ესე საქართველოს სახელი პრინციპში არას ხშირ შემთხვევაში არასწორად იქნება ხოლმე განხილული, ზოგიერთ შეკვეთილ, თუნდაც უცხოურ სიუჟეტებშიც კი, რომელიც დაფინანსებული არის სხვადასხვა ჯურის ლობისტების მხრიდან. აი, საერთაშორისო მასშტაბის აქციებიც კი დაანონსდა, მაგალითად 4 იანვარს, რომ მიიქციონ საელჩოების და დიპლომატების ყურადღება. თქვენ, როგორც ყოფილი ელჩის შეფასებით, აი ამ ნაბიჯს რა ახმა შეიძლება ჰქონდეს საერთაშორისო საზოგადოებების თვალში? ნათია, იცით, სასაცილოა ესეთი რამ არ ხდება. დიპლომატიური სამუშაო, ეს არის მუშაობა, დიპლომატიური წარმომადგენლობა, ეს არის უცხო ქვეყანაში შენი ქვეყნის სახე, მიწა, ადგილი, მუშაკობის, მოღვაწეობის და ქმედების ადგილია და ვის გაუგია იქ აქციების ჩატარება, შუა საუკუნეებია, ადრეული საუკუნეებია სხვა, მაგრამ ეს იცით შემთხვევითი არა. Მე არაერთხელ თქვი და მინდა გავიმეორო, რომ მან დაიქირავა საქართველოსგან წაგლეჯილი თანხებით მილიონები და მილიარდებით, მას ბევრი მიმართულებით აქვს ქმედების საშუალება სამწუხაროდ ამ ადამიანს გულისხმობ და მის ოჯახს და მის მხარდამჭერებს და მან დაიქირავა
Europaș și da Okeanis Gahmat, sacnau soliduri lobbyisturi Gupebi, da Ertim Ertet, Etershiut Kirom, Mat Dagegmes, da Arikneba, Zalian Sudikneba, Tugana Horciele, Srom, Tuilebi, Shea, Junior Romelime, Jurnalistis Meșobit, Shertebul Statebis, Tetris Sahlis, Ertet Briefingze, An Sahamțipo Departament, Ertet Briefingze, Shea Paron, Gadmutriale Bulat, informația Vitom Tanju, Sakașul Tandaka, Shirevit Magram, Esarari, Skidem Tavari, Rișe Sahepat, Meminde Hla, Excluziurat, Memsur Sahla, Excluziurat, Kueni Meșobit, Sazugadoibas, Vauț Horum, Samcu Harua, Imdonem de Aris, Misuli, Esadamia Inda, Misi Garemuțua, რომ აი ნებისმიერ ქმედებაზე არიან გადასული თვით შანტაჟეც კი დავალება აქვთ მიცემული და ახორციელებენ ამას სამწუხაროდ მე მაქვს ეს შემი ურთიერთობები მაქვს დასავლეთშიც და ოკეანის გაღმაც პოლიტიკურ წრეებთან არასამთავრობოებთან მოქმედ პოლიტიკოსებთან თუ სხვა და ვიცი რასაც ვამბობ მათ დავალება აქვთ მიცემული ამ სააკაშვილის ლობისტებს რომ დადიან ისინი და მთელი პოლიტიკურ წრეებში იმ პოლიტიკოსებთან გადამდგარ თუ მოქმედ რომელთაც ურთიერთობა ჰქონდათ სააკაშვილთან პირდაპირ ეუბნებიან კონკრეტულად რას თუ ახლოეს დღეებში თქვენ არ გამოიხსნით არ გამოიყვანთ სააკაშვილს საქართველოდან ის მე ანუ სააკაშვილი დავიწყებ საუბარს და მოხსნი გუდაზას დავიწყებ საუბარს აგვისტოს ომის 2008 წლის აგვისტოს Omis mtelic, peripetieze, guarebis da sahelebit, telefonebis saubrebis și narsit, rats merțule, titoulit, quentaganisatus, da saulet politicosebs mimartaus, rund ara oficialura de lobistebis meșobit, ichnebat zaliam zime, esari șantaj, da mesoana era titrogorț, diplomatii da politicosi, esari clasicuri tipis, titkmis aruceama sa politicuri, catastrofa, quetanistui, zaliam sudi. Amitom მე მიმართავს ხელისუფლებას რომ ცუდია იმიტომაც რომ მოლაპარაკე მოწმე არავის არ ჭირდება და ქვეყანა მიდის და გამოდის სააკაშვილთან და რამე არ დაემართოს ამას და მეორე დაბრალდება ყველაფერი ხელისუფლებას ამიტომ საკმაოდ თული დილემის ისეთ შუა საუკუნეების ერთი ქართველი ახლა მომადგა უცბად მომივიდა თავში ესეთი ძალიან ცნობილი ისტორიკოსი იყო რომელიც ადამიანების ყველანაირ ნაკლს ესეთი ციტატის სახით აყალიბებდა მატიანე și cartul meu Matianez Gulismop, romelic Ambobda, Adamianze, Hego Nebau, Hecta, Șoris, Umzuinu Areso, ai am gunci, ai am casta și rasa, nați banda, nați secta, cuia, romelic, Hemzuane Lobza, Merabișul, Adeișul, Sakașul, Bida, Schwebi, Araris Rame, Minda, Araris Rame, Iseti, rasa, Seseni, Sipinsul, rasa, Seseni, Arika, Trebende, Argana, Hurțiele, Bida. Amitom, Kuela Peris, razet, Mem Konda, Saubarisit, Hurat Sahebi, Da, კიდევ ერთი ნათია, საუბარია ხოლმე ხლა შეწყალებაზე. Შეწყალება ხდება თეოლოგიურად თუ მიუდგებით ამ კუთხით ნამუშევარი მაქვს და მე ვიცი როცა არსებობს მონანიება. Როცა არ არის მონანიება და არ მოინანიებ შენი ერის წინაშე, შენი ქვეყნის წინაშე ჩადენილ ცოდვებს, როგორ უნდა გაბედოს ვინმე და შეიწყალოს ეს ადამიანი. Იმ სისხლ შეწყალებით ჩამორეს ხავ იმ დაღუპულ ოჯახებს, შვილებს, დაკარგულ ტერიტორიებს უცბად აღაღდგენ, რომ ეს საერთაშორისო მასშტაბის თვალთმაქსი შეიწყალო? Არამძდა, არამძდა. Აი თქვენ ძალიან საინტერესო კითხვა დამისვით თავში პრეამბულაში, რომ აი საზოგადოებაო და მე ერთი რიგითი უმუშევარი, ასე თქვა, საზოგადოების წევრი ვარ. ბევრთაგანი ერთ-ერთი, რომელიც საზოგადოების ასგეუნებით, როგორც თბილისელი და არა მხოლოდ როგორც თბილისელი, რომ ძალიან ცუდი იქნება ეს, იმიტომ რომ მაშინ დადასტურდება, რომ შეგიძლია ყველაფერი იკადრო, ღალატი სამშობლოში, ქვეყნის ღალატი, ადამიანების კვლელობის შეკვეთა, მიწების დატაცება, კორუფცია და თუ მილიარდები და მილიონები გაქვს და ერთ-ორ კინკი la sulgaqidul politicos iqidi an chota mets soplioshi ara aqs amas shishuloba romel kontinentze shen sheileba dauzure samartlianobas es minda damekitqa anu im skemis tsarmatebis shemtkhovashi razets tken saurobt ra pretsedenti sheizleba dadges da arsebobs ki resursi rom is mizani rats am tkens mier dasakhelebul skemas aqs shesrulda es
Natia, ara, ara, ara da ara. Imitom rom, jeti resursi ara, jeti res agarari partia. Esari revanșistul îi jupebi, romelic meore tu meore pamas, romelic gametsa din ebulia, pulis mopove baze, kezerașul adeișul iz miliarde bide, șecotis, șesule baze, rari, șecota are uloba, helusupele bi șesule, meore prontis, gaxna, sakartveloși. Echlarodait, trebuie holmero, vint qua, es meore protocol, am ovihe, citate, ucrain, dan dat trebuli, europarlament, dan dam torebuli, da, okeanis gahmat. Alkeuli, lobizmit, tavdam zimebuli, zogierti, politicosi, mogut să odebda, ce n-am istuiz, mohali se bigauși, da, tu trunoi bigauși, da, scoada scoada, amidom, es arunda mohtez, da, amis, nia dagi sakartveloși, arar sebob, smagram, mai sunda viho, ce o lani prizlat, tumca, ide vă trelvam, es precedent, icit, art sunda iknas, gaule buli tavși, gazre buli, gasic zegane buli, tunda, simitorob, ide vă trelvam, nehakmațul ca si aravar, ahal gaz de ratkma, unde agara vor da, ahal gaz de bistu, zalian, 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 sudi magalitis, mice, mi, nebeli kneba. Rad gam, eu picroprom, sakartveloshi aranairat ari kneba mighebuli. Da, ha bolos da bolos tu, orasi kasi, sadgat sheikribeba da ragatsa khelmoceres gaaketebs, 200000, 300000, nakhvari milioni kasi ise gamova tbilisi, imitsis rom samartlianobas daerkva samartlianoba da sisxlis damnashave da kveqnis amomgdebi, lampiro tsqinvale pirobebshi, vigatsi sakutari tvitnavit ar gadaaprno sadgats, amas vin daushvebs. Sakartvelos khelisufleba amgzas aradgia Gurdzunov amas, rogorc dama ukidebeli politikosi da vkhedav, magram mainc icit siptkhiles siptkhizles tavi astkiva da unda viqot phizlat, imtoro mteri zalian bevri mogdgomia qvela mkhridan sakartvelos. Didi madloba, madlobt gadatsemashi monatselobisis Gigloba Aramidze gakhdat kronikis tumari. Kronika 17 saatze amit dasrulebulia, dghis mtavar ambebs imedis.